მარფლი ამის გაგონებაზე ყოლას ჯრუანტელმა დაუარა როგორც იქნა გვეღირს აძლევს ასეთი სახის კომენტარები საუბარი და შეძახილები გაისმა საქართველოში ალტერვიზიონ ჯგუფმა ქართულ მსმენელს და მაყურებელს სიურპრიზი გაუკეთა და ოფენია 2013-ზე დიფარფლი მოიწვია წელს ესეთი მაგარი ლაინაპი გვაქვს პირდაპირ აღიაროთ და სასიამოვნოა რომ მათთან ერთად კიდე სხვა ასაკის უფრო პატარებიც და უფრო დიდებიც იქნებიან და დღეს აი მათმა აქტივობამ გამოიწვია თვითონ უნივერსიტეტის რომ ეს ერთობლივი ესეთი აქცია გვაქვს ვიღაც აქედან ბილეთით წავა ვიღაც კიდე რა სიურპრიზებით და ასე რომ ვაგრძელებთ ეს გაგრძელდება ყველას გელოდებით 5 ივნისს ლეგენდარული ბრიტანული როკ ჯგუფი 1968 წელს ჩამოყალიბდა და გინესის რეკორდების წიგნის მიხედვით 1975 წელს მსოფლიოში ყველაზე ხმაურიან ჯგუფად ითვლებოდა. ჯგუფის შემადგენლობა რამდენჯერმე შეიცვალა, თუმცა ყველაზე წარმატებულ წევრებად იან გილანი, როჯერ გლოვერი, ჯონ ლორდი, იან პეისი და რიჩი ბლეკმორი ითვლებოდნენ. 90-იან წლებში რიჩი ბლეკმორი სტივ მორსმა, ხოლო ჯონ ლორდი დონეირმა შეცვალა. თვითმართველობის ორგანიზების და ალტერვიზიონის მხარდაჭერით 28-ს თესეუში გაიმართა დიფარფლისადმი მიძღვნილი საღამო. მას შემდეგ, რაც გავიკეთე დიფარფლი ჩამოდიოდა, თვითმართველობის ბავშვებმა გადავწყვეტეს, რომ გავკეთებინა დიფარფლისადმი მიძღვნილი საღამო და უკავშირდით ორგანიზატორებს ალტერვიზიონის ჯგუფს. შეთავაზეთ პარტნიორობა და გვთანხმდნენ და ამ საღამოს ბოლოს გავათამაშებთ ბილეთებს, სადაც მონაწილეობის მიღება შეეძლოთ მხოლოდ თესეუს სტუდენტებს. საღამოზე გაათამაშეს ოფენია 2013-ზე დასასწრები ორი ბილეთი, რომელიც კარაოკეზე სიმღერის საუკეთესო შესრულებისთვის ერთ-ერთმა სტუდენტმა, თეონა გელაშვილმა მოიგო. დიფარფლი პირველად არ ჩამოდის საქართველოში. 1990 წელს იან გილანმა სპორტის სასახლეში 5 კონცერტი გამართა. გილანმა მეუღლესთან ერთად ტრადიციის მიხედვით, რომ ყველა ქვეყანაში ჯვარი უნდა დაეწერა, შეასრულა კიდეც. თეთრ ჩოხაში გამოწყობილმა იანმა და ქართულ ნაციონალურ კაბაში შემოსილმა მისმა მეუღლე ბრონმა თბილისის ქორწინების სახლში ხელი მოაწერეს. ფაეტონით ისევნეს და საქორწინო წვეულება ქართველი მასპინძლების დახმარებით ცხეთაში გადაიხადეს. საღამოზე ლაივ კონცერტების ჩვენების შემდეგ მსმენელი ცოცხალი მუსიკითაც დატკბა, რომელიც ქართულმა მუსიკოსებმა შეასრულეს. გამოვიდა მე მგონი ძალიან კარგი ამეთანხმები ალბათ ძალიან კარგი არის ჩვენთვის ის რომ გამოვდივართ ესეთ კარგ ბენდებთან ერთად როგორიც არის Bottomless Ocean და Strolling Toes და იმათვისაც კარგია ჩვენ ერთად გამოსვლა ყველა დავამატებ და კარგია დიფარფის საღამო რომ მოვიწყო იმიტომ რომ ეს ძალიან ძველი ჯგუფია და დიდ პატივის ცემას იმსახურებს და პირველ რიგში ყველაზე ძალიან რაც არის ამ კონცერტში დასაფასებელი ჩვენთვის მსმენელი არის ძალიან კარგი ჩვენი სიმღერა შევასრულეთ დღეს ექსპრომტად, მაგრამ მე მგონი აღფილებით არჩნენ ყველა. Thank you very much so full from Brewer. What about all super thankful. All right.